მოგესალმებით ყველას. საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა ჩემ პოსტებს Facebook-ში. ესე იგი, დრო და დრო პოსტავ ხოლმე ამ სახლის შესახებ Facebook გვერდზე და ვკითხულობ რაღაც გარკვეულ კითხვებს ვსვავ, იმიტომ რომ ამ ეტაპზე საკმაოდ ინტენსიურად ჩართული ვარ ამ პროცესში. გადავწყვიტე განვათავსო ეს ვიდეო ახლა ჩემ YouTube არხზე. რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, აქაც გაჩნდება საკმაოდ ბევრი ადამიანი, ვისაც დაინტერესდება ეს თემა. ესე იგი, დღევანდელი სახლის სიტუაცია არის აი ესე გამოიყურება ეს სახლი, რომელიც მდებარეობს კახეთში. მოუხსენით ესე იგი ძველი იატაკი, რომელიც იყო ხისგან და შეჭმული ყავდა ჭიას, ქონდა ჭიას და გარდა იმისა, რომ იგეგმება ახალი იატაკის დაგება, ასევე იგეგმება იატაკის აწევა, ანუ პირველი სართულის ჭერის ამაღლება, იმიტომ რომ პირველი სართული მოგიხსენებათ ყველას, რომ სოფლის სახლებში არის საკმაოდ დაბალი. ანუ კოჭებმა უნდა აიწიოს მინიმუმ სადღაც 35-40 სანტიმეტრი და უნდა მოხდეს ხელახალი იატაკის დაგება. შესაბამისად, პირველი სართულის ჭერის სიმაღლეც აიწევს. პარალელურად, რა თქმა უნდა, გადავიღებ ვიდეოს და განახებთ, როგორ მიმდინარეობს ეს სამუშაო პროცესი, მაგრამ ამ ეტაპზე მხოლოდ და მხოლოდ აი ეს შემიძლია შემოგთავაზოთ სახლის კარკასი. თლად კარკასიც არა, მაგრამ აი ესეთი მდგომარეობა. გარკვეული მასალა უკვე ნაყიდი გვაქვს. აი გარეთ ესე დგას. სამუშაოები დაიწყება ალბათ სადღაც 20 ოქტომბრიდან და სადღაც 2-3 კვირაში იატაკი იქნება უკვე დაგებული და რა თქმა უნდა პარალელურად ვეცდები განახოთ ეს ყველაფერი.